Ამ წუთებში მმართველი პარტიის თავმჯდომარე აკეთებს განცხადებას. ირაკლი კობახიძემ ცოტა ხნის წინ მოშიმშილე ელენე ხოშტარია მოინახულა. პირდაპირ ეთერში ვრთავთ მაღლამից. შეხვედრა ჰქონდა ელენე ხოშტარიასთან. დეტალებს ვერ ვისაუბრებ, ჩვენ გავცვალეთ ინფორმაციაც, რაც მოსაზრებებიც ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ამ პროცესებს უკავშირდება. რა თქმა უნდა, ჩვენი თხოვნა მის მიმართ არის, რომ შეწყვეტოს შემშლობა, ეს არის ჩვენი თხოვნა, შეგვიძლია საჯაროდაც გავაზიაროთ. უნდა მეგობრული საუბარი, ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც შემიძლია გაგზავნოთ. შეთავაზება ხომ არ გქონდათ აი ჩიხური სიტუაციიდან გამოსვლასთან დაკავშირებით ხელისუფლებას? ჩვენ სხვადასხვა ვარიანტებზე გქონდა, რა თქმა უნდა, საუბარი. ეს არის ის ინფორმაცია, რომელიც შემიძლია გაგზავნოთ. მე დეტალს ვერ გეტყვით. ეს იყო ჩვენი საუბრის ინფორმაციის გაზიარება სხვადასხვა რაც შეეხება ამ საკითხს, ხო? რაც არის სამოქალაქო საავადმყოფოში გადაყვანა, მაგ ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა აღვნიშნოთ რა, რომ ხდება ის წარმოჩენა, თითქოს ეს არის რაღაც ახირებული პოზიცია. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამოქალაქოში გადაყვანის შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ სერიოზულ რისკებს უსაფრთხოების თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჯერა, რომ უწყებები, სამსახურები, სამართალდამცავი სტრუქტურები ყველაფერს გააკეთებენ იმისათვის, რომ ასეთი ტიპის გეგმები ვერ განხორციელდეს, მაგრამ რისკის ქვეშ დაყენება, ადამიანების სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის ქვეშ დაყენება არის, რა თქმა უნდა, სერიოზული დილემა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ ვიღებთ გადაწყვეტილებას სააკაშვილის სამოქალაქო კლინიკაში გადაყვანასთან დაკავშირებით. ერთი, რომ არ არსებობს ამის საჭიროება, ეს ერთი. და მეორე, უსაფრთხოების რისკები არის ძალიან სერიოზული და საუბარია რისკებზე, რომელიც უკავშირდება ადამიანების სიცოცხლეს, ჯანმრთელობას, ეს არის სერიოზული რისკი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მკაფიო მოწოდება, სტრასბურგის სასამართლოს ძალიან მკაფიო მოწოდება, რომელსაც სამწუხაროდ მიხეილ სააკაშვილი არ ასრულებს. რომ შეასრულოს ეს მოწოდება მიხეილ სააკაშვილმა, ბუნებრივია ყველაფერი შეიცვლება, თუმცა ეს არის რაღაცა შანტაჟის ფორმა, რომელსაც ის იყენებს, რაც არის ძალიან სამწუხარო. სააკაშვილის გადაყვანა სამოქალაქო კლინიკაში ამას ამბობ. მას რა ვარიანტები განეცემა? რა ფორმით შეწყოში? კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ დეტალებს ვერ ვისაუბრებ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყველაფერი არის მიხეილ სააკაშვილის ხელში. მას შეუძლია მაგალითად შეასრულოს დაუყოვნებლივ სტრასბურგის სასამართლოს მოწოდება. ამ შემთხვევაში ბუნებრივია ის შეწყვეტს შემშლობას და ელენე ხოშტარიას შეწყვეტს შემშლობას, მაგრამ ის ამას არ აკეთებს ერთი მარტივი მიზეზის გამო. ის არის ღირებულებით კონფლიქტში სტრასბურგის სასამართლოსთან და ზოგადად ყველაფერთან, რაც უკავშირდება ქვეყნის განვითარებას. თქვენს ხელში რა არის, მაშინ როგორც ხელისუფლებას, აი პასუხისმგებლობა მაშინ თქვენს არის და ერთი ბატონი ამაზე ძინავს პოტენციალურად თქვა, მიანიშნებს რომ რაღაც უსაფრთხოებას ვერ დავიცავთ და ასე შემდეგ. თუ მოხდება მიხეილ სააკაშვილის გადაწყვეტა, ხო? 50 თუ როგორც არის გამოხსნა რა ვიცი რა სენსაცია, მაგრამ 58% არის შიმშილობს. აი, რამერეჩემ საჩქერო წაიყვანოს ამ ხალხმა, ამაზე რა გასაგებია? და თქვენი პასუხისმგებლობა და სად ვიყავთ? მე ამ დეტალებში ვერ შევა. მოიტაცებენ თუ არ მოიტაცებენ. მე მგონია რომ ვერ მოიტაცებენ, მაგრამ ცდილობის შემთხვევაში შეიძლება ადამიანების სიცოცხლე შეიქმნას სერიოზული საფრთხე. და ამას ჩვენ ვერ დაუშვებთ, მხოლოდ იმის გამო, რომ არის ახირებული მოთხოვნა სამოქალაქო საავადმყოფოში გადაყვანასთან დაკავშირებით, როცა მას ეს საერთოდ არ ჭირდება. მით უმეტეს თქვენ გახსოვთ,
ეხლა სააგაშვილმა თქვა, რომ შეწყვეტა შიმშილობას შემდეგ გადაყვანის პირობით. შიმშილობის შემდეგ მით უმეტესად ყველა ძალიან კარგად ხდება, ხო? მილიონი ადამიანს უშიმშილია საქართველოში. არავის არ ჭირდება არანაირი მულტიფუნქციური და მაღალტექნოლოგიური კლინიკა იმისათვის, რომ გაიაროს რეაბილიტაცია. ერთადერთი რაც ჭირდება ადამიანს შიმშილობის შემდეგ, ეს არის სათანადო დოზირება საკვების. ეს არის წევრები დღესდღეობენ გარკვეულ დასკვნას, ასევე ჩვენ ნახეთ წინასწარი განცხადებები, რომ არის დაწესებულებაში არსებული სიტუაცია, ანუ ეს აღჭურვილობა არის, ეჭვმები ძალიან, თუმცა მათ არ გააჩნიათ ინტენსიური თერაპიის გამოცდილება, რაც ჭირდება საქართველოსგან. რა როლს ითამაშებს ზოგადად მათი დღესდღეობრივი დასკვნა და წინასწარი განცხადებები? თქვენ იცით ზოგადად როგორია ჩვენი დობის ხარისხი ლომჯარიას მიმართ. ეს ერთი. და დობას რო არ იმსახურებს, ეს გამომჟღავდა იმ შემადგენლობითაც, რომელიც გამოქვეყნდა. ყველა ხედავთ, რომ თითქმის ყველა წევრი ამ ჯგუფის არის პოლიტიკურად უკიდურესად მიგერძოებული, რაც დასტურდება არაერთი მათი თუნდაც საჯარო განცხადება. კი, ამაზე საუბარი. აქედან გამომდინარე, პოლიტიკური ინტერესი ამ ნაბიჯის უკან ძალიან ათლად იკითხება, ეს არის კიდევ ერთი სამწუხარო ნაბიჯი, რომელსაც ნინო ლომჯარია გავს. ნაციონალური მოძრაობის ლელოს ელენე ხოჭარიას პარტიის ზურაგირჩი ჯაფარიძის გეგმებთან დაკავშირებით. არასკერს ამ საათის სხვადასხვა ლოკაციებზე შეიკრიბებიან და ამჯერად სააკაშვილის შემდეგ მათი მოთხოვნა არის, მათი მთავარი ასე ვთქვათ პროტესტის სამიზნე არის ქვეყნის ევროპული კურსი, როგორც თავად ამბობენ. რას იქით ამასთან დაკავშირებით, რამდენად დგას ეს საკითხი რეალურად? ესენი არიან ის ადამიანები, რომელთა ლიდერები პირდაპირ ლანძღავდნენ არა მარტო კონკრეტულ დიპლომატებს და პოლიტიკოსებს, ჩვენ დასავლელ პარტნიორებს, არამედ ინსტიტუტებსაც, მიხეილ სააკაშვილის თამადობენ. თქვენ გახსოვთ, სააკაშვილის განცხადებები, მელიას განცხადებები, გვარამიას განცხადებები და ასე შემდეგ. როდესაც ისინი საუბრობენ რაღაცა გამოგვიყვანილ კურსის ცვლილებაზე, ეს არის რა თქმა უნდა ცარიელი სპეკულაცია და მოუწოდებ მათ რომ შეწყვეტონ ასეთი სპეკულაცია. დღეს დახვალეს აქციები არ გაიმართება, ასევე ნახეთ საავტომობილო და უკავშირდება საკრებულო დაიბალენ აქტივისტები, რომ შედეგს ვერ აღწევენ თქვენი და ადაბჯერების კრიტიკა პოლიტიკაში წარმატება სჭირდება ერთ-იგივე რამ, საარჩევნო წარმატებასაც და ქუჩაში წარმატებასაც. ეს არის ხალხის ხარდაჭერა. ჩვენ თავიდან ვამბობდით, რომ ამ პოლიტიკურ ძალას არ აქვს ხალხის ხარდაჭერა და მას ახლა თვითონაც ხედავენ, გამომდინარე იქიდან, რომ არ არის მუხტი ქუჩაში. როგორც არ ქონდათ სათანადო მუხტი არჩევნებზე, ასევე არ აქვს სათანადო მუხტი ქუჩაში. და აქედან გამომდინარე გადადიან ესენი რადიკალურ ნაბიჯებზე. მათ მოუწოდებ პირველ რიგში მიხეილ სააკაშვილს. მე გავიმეორებ პრაქტიკულად მიწევს სტრასბურგის სასამართლოს მოწოდების გამეორება, რომელიც ის არასრულებს უკვე კვირაზე მეტია თორსტები. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მას, რომ შეწყვიტოს დესტრუქცია, შეწყვიტოს შიმშილობა, დაასვენოს ეს ქვეყანა. თვითონაც დაისვენებს, მე მგონი, მინიმუმ 6 წელი. გადამიყვანენ, მათ რომ შიმშილობა შევწყვეტ. ხო ის იყო მისი პასუხი. თქვენცაც ამბობთ, რომ მან შეწყვეტა შიმშილობა და შეასრულოს სტრასბურგის მოწოდება. მათ რომ სტრასბურგის მოწოდებას და აი ამ გზავნილ შიმშილობას თუ წყვეტს, საერთოდ აღარ ჭირდება მას არანაირი მკურნალობა. გარდა იმისა, რომ მან დოზირებულად უნდა მიიღოს საკვები. თქვენ გახსოვთ 2007 წელი იყო თორსტები. თითქმის ერთი თვის განმავლობაში მკურნალობდა არაერთი ადამიანი პოლიტიკოსი და შიმშილობდა უკაცრავად. დაასრულეს შიმშილობა, დოზირებულად იღებდნენ საკვებს და ამით დამთავრდა ყველაფერი. დღეს ყველა არის ჯანმრთელი. შესაბამისად, ძალიან ყველამ კარგად იცის, რომ შიმშილობის შეწყვეტის შემდეგ არავითარი მაღალტექნოლოგიური ჩარევა და შემდეგ არ ჭირდება არავის. გარდა ამისა,
ერთადერთი კლინიკა საქართველოში, რომელსაც აქვს მოშიმშილებთან მუშაობის გამოცდილება. ერთადერთი კლინიკა საქართველოში. არის სწორედ გლდანის ციხის საავადმყოფო. ერთადერთი. აქედან გამომდინარე, ყველაფერი არის დღესავით ნათელი. უსაფრთხოების კომპონენტს, რაც მაგალითად არის მისაღები ოპოზიციისთვის და დაუსაფრთხოებელია. ეს არის მათი პრეროგატივა. ცხადებებშიც გადადაშაულება. ეს არის ამბობენ რომ სააკაშვილი არის შემშეულება. მეორე მხრივ ამბობენ რომ ეს არის მათი პრეროგატივა, უწყებების პრეროგატივა და ისინი გაქცევენ ამაზე პასუხს. მე ვერ შემიძლია ერთი ნახეთ, ყველა ხედავს რომ აბსოლუტურად ყველაფერი არის ფარსი. ყველაფერი არის ფარსი. როდესაც ადამიანი ცდილობს რომ მარტივად მოგატყუოს და გეუბნება რომ იმის გამო არ წყვეტ შიმშილობას, რომ შიმშილობის შეწყვეტის შემდეგ ჭირდება მკურნალობა. ეს ისეთი აბსურდის თეატრია, რომ საზოგადოება ამას ბუნებრივია უყურებს და ამას ყველაფერს ხდება. ეს არის მიზეზი, რატომაც ისინი იმ მხარდამჭერებსაც კარგავენ, რომლებიც შეიძლება მანამდე ეს არის ძალიან მიზეზი. ისინი გაქცემენ, ან უწყებები გაქცემენ ამას პასუხს. ბოლო კითხვა და ამ ვარიანტებს შორის არის ასეთი შეთავაზება და უთქვათ რომ მაგალითად თუ ნაციონალური მოძრაობა მათ შორის თავად ელენე ხოშტარია მოგცემთ იმის გარანტიას რომ არანაირი მასპარტიზაციას თუ აქციის მონაწილეების მისვლას იმ კლინიკაში თუ რასაკვირველებაშიც შესაძლოა გადაიყვანოს ხელისუფლება რომ ეს არ მოხდება. რაც შეეხება ვარიანტებს, როცა ვსაუბრობთ ვარიანტებზე, აქ უნდა დავკონკრეტოთ, საუბარი არის მხოლოდ მსჯელობაზე სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ გვქონდა მსჯელობა ამ თემებზე, ეს არის ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ. ზოგადი შემიძლია გითხრათ კონკრეტულ საკითხს. მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა მისი მკურნალობა ბუნებრივია. აი ბოლო კითხვა და მე კითხვა საკრებულო. რამე არის რომ დამოკიდებული მაშინ შემოშებულზე ხელისუფლებაზე პასუხს გებობა რა ნაწილში არის. აი თქვენ სახედავთ სათანადო მომყურება და მკურნალობა, ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა ბუნებრივია. დანარჩენი რომ ახალ საკრებულოს პასუხს გებობა. სხვა რა უნდა გავაკეთოთ? აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? რიგარი შერჩენები დავნიშნავ თუ რა სასაცილოა რა 47% ავიღეთ შანდავზე წამოვიდნენ 46% ავიღეთ კიდე შანდავზე მოდიან რამდენჯერ უნდა გავიმყაროთ ჩვენი ლეგიტიმაცია რომ შანდავზე შეწყვეტა ხოლო მარტივად არის აქ აბსოლუტურად ყველაფერი და ადამიანების სიცოცხლეს საფრთხეში აყენებს იგივე ადამიანი რომელიც ამ სიცოცხლეებს საფრთხეში აყენებდა თავის დროზე როცა იყო ხელისუფლების სათავეში ეს არის ერთადერთი კაცი მიხეილ სააკაშვილი მიხეილ სააკაშვილი არის აბსოლუტურად ყველაფერზე პასუხისმგებელი, რაც ხდებოდა არა მარტო მის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, არამედ დღესაც, როცა საუბარია იმ ადამიანებზე, რომლებიც შიმშილობენ. მიხეილ სააკაშვილი აყენებს თითოეული მათგანის სიცოცხლეს საფრთხეში. ეს არის სამარცხვინო ადამიანი, მან უნდა შეწყვეტოს შიმშილობა, მან უნდა შეასრულოს სტრასბურგის სასამართლოს მოწოდება, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება მის მიმართ ჩვენ გავხდეთ შედარებით ლოიალური. On ლოიალურობაში არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, არაფერი, რაზეც ის ოცნებობს. და ბოლოს, კიდევ ერთხელ, რაც შეეხება ელენა ხოსარიას, კიდევ ერთხელ, მთელი გუნდი არის შეწუხებული, რა თქმა უნდა, შეწუხებული ამ მდგომარეობით, რაც არის ელენა ხოსარიას შემთხვევის მდგომარეობით. უამრავი მსურველი არის მისი მონახულების, თუმცა იმისეზების გამო, ერთი არის COVID-ი. და გარდა ამისა გვინდა ზედმეტად შევაწუხოთ ელენა ხოშტარია ამის გამო სამწუხაროდ ბევრი დეპუტატი უმრავლესობის წევრი ვერ ახერხებს მის მონახულებას კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო რომ ჩვენი დეპუტატები უმრავლესობის წევრები არიან ორმად შეწუხებული მდგომარეობით რომელიც არის და კიდევ ერთი ჩვენი საჯარო თხოვნა მან შეწყვეტოს შიმშილობა რა თქმა უნდა ეს არის მისი უფლება და მისი გადასაწყვეტი